მოგესალმებით, მე ვარ ხათერინა და ეს არის ჩემი არხი ორქიდეების შესახებ YouTube-ზე. დღევანდელი ვიდეო იქნება მხოლოდ საინფორმაციო ხასიათის. მე მასში ორქიდეებზე საუბარს არ ვაპირებ, უბრალოდ მინდა გავცე შეკითხვაზე პასუხი. თუ როგორ შეიძლება კონკრეტული ვიდეო სან არხის გამოწერა YouTube-ზე. ეს შეკითხვა ჩემს მეგობრებს გაუჩნდათ, მათ შორის ვირტუალურ მეგობრებს, ვისაც უყვარს ორქიდეები, აქვს ან აპირებს რომ იქონიოს და რაღაცნაირად უნდა რომ თავისი გამოცდილება გაუზიაროს სხვასაც. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მოხარული ვარ, რომ არის დაინტერესება ჩემი ვიდეოების მიმართ. ეს გარკვეულ მოტივაციას მაძლევს, מחარებს და რა თქმა უნდა, ჩემთვის უზარმაზარი სტიმულია, ამიტომ დიდი სიამოვნებით გასწავლით თუ როგორ შეიძლება YouTube-ზე ნებისმიერი ვიდეოს გამოწერა, არხის გამოწერა, კომენტარების გაკეთება და სულ ცოტა დალაიქება. საუბარი არის არა მხოლოდ ჩემ არხსა და ჩემს ვიდეოზე, არამედ ნებისმიერ არხსა და ვიდეოზე, რომელიც როდესღაც როდესმე ატვირთულა YouTube-ზე. ძალიან მარტივია მითხრა გითხრათ, უბრალოდ არის აუცილებელი მოთხოვნა და ეს მოთხოვნა მდგომარეობს შემდეგში, რომ უნდა გქონდეს ელექტრონული ფოსტა გახსნილი Gmail-ზე. და რატო? Gmail-ი და YouTube-ი არის Google Corporation-ის, ესე რომ ვთქვათ, პროდუქტები და Google-ის მოთხოვნაა, რომ რო გქონდეს Google-ის სხვადასხვა პროდუქტებზე წვდომა, უნდა გქონდეს ელექტრონული მისამართი გახსნილი Gmail-ზე. ვისაც უკვე აქვს გახსნილი, მაშინ ის ხა დაგჩვენია, რომ დავარეგისტრიროთ ჩვენი აკაუნთი YouTube-ზე. Ну, ვისაც გვაქვს სურვილი, რომ YouTube-ზე გქონდეს უფრო მეტი უფლებები, მაშინ უნდა გავხსნათ ელექტრონული ფოსტა Gmail-ზე. ესე იგი, პირველი ნაბიჯია, რომ ხსნით ელექტრონულ ფოსტას Gmail-ზე და მეორე ნაბიჯი, შევდივართ YouTube-ზე და ვარეგისტრირებ ჩვენს აკაუნტს. და რეგისტრირება უმარტივესი პროცესია. უბრალოდ ნებისმიერი ვიდეო რო ავიღოთ, ნებისმიერი, და ვცადოთ ან კომენტარის დაწერა, ან დალაიქება, ან გამოწერა, მოგთხოვს ეგრევე რეგისტრაციას. ეს პროცედურა არის აბსოლუტურად უფასო და როგორც გეუბნებით, უფრო ფართო უფლებების წოდომას გულისხმობს YouTube-ზე. ასე რომ, თუ გინდათ რომ გამოიწეროთ ნებისმიერი არხი, უნდა დააწიროთ ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ სიტყვას subscribe. როგორც წესი, ეს სიტყვა არის წითელი ფერის, იქვე არის ზალის, პატარა ზარის უბრალოდ სიმბოლო, მასე რომ დააწვევით, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ავტომატურად ღებულობთ ინფორმაციას მათ შორის მეილზე ამ არხის მიერ განახლებულ ვიდეოების შესახებ. ისე ვიმეორებ, აქ არ არის საუბარი მხოლოდ ჩემს ვიდეოებზე. ეს უბრალოდ საკმაოდ ესეთი მოსახერხებელი პროცედურა, მეც რამოდენიმე ვიდეომა გამოწერილი და ხედავ ხოლმე, რომ თუ ზარია ინთო, როცა YouTube-ზე შევდივარ, ესე იგი რაღაც ახალი ვიდეო ჩაიტვირთა და იგივე ინფორმაცია თავისუფლად შემიძლია ვნახო ელექტრონულ მისამართზე, რომელიც არის Gmail-ის აკაუნტი. ამავე დროს, ასე რომ მეგობრებო, დიდი მადლობა დაინტერესებისათვის. გახსენით ელექტრონული ფოსტა Gmail-ზე, გააქტიურეთ YouTube-ის აკაუნტი, გეკნებათ უფრო მეტი წვდომები, გამოიწერეთ ჩემი არხი, დამიკომენტარეთ, დამილაიქეთ. როგორც გითხარით, ეს არის ჩემთვის უზარმაზარი სტიმული, გავუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და ახადოთ სამყარო უფრო ლამაზი.